სალამი ყველა, ეს წინა ვიდეოს მოკლედ ავყურეთ რის გამო ძალიან მადლობელი ვარ, როგორ ახართ? ყველა დღეს ვთამაშობთ რაღაც ამ მაპს. Brawl Balls და არის luckiest day და გვაძლევს ორ ნოვა სტარდროპებს. ნუ უკვე სამი ის თამაში მაქვს, არა უშავს, მოდი დაინამაიკი ავიღოთ და დავიწყოთ თამაში. ხალხო, წინა ვიდეოს სამი ლაიქი აუგროვდა და ძალიან დიდ მადლობას მოგიხდით. თუ გინდათ რომ შემდეგი ვიდეოც დაიდოს, ავიყვანოთ ეს ვიდეო ერთ ლაიქზე და დაიდება შემდეგი ვიდეოც. მოდი ახლა თამაშს შევუდგეთ. აქ დაინამაიკი იმიტომ ავიღე რომ კედლებში უფრო გამომადგება თქო, მაგრამ რაღაც არ იყო ძალიან კარგიც, აქ რა შოვება იმზი ვერ ხვდები. ეს სპაიკი თუ რაღაც გავხდები, მოდი. ბიჭო, ვაიმე არ მომკლანი. მოკვდი, მოკვდი. კაი, არა გრიფმა მომკლა, არა უშავს, მიდი რიკომ ახლა გოლი უნდა გაიტანოს, ხო? კი, გაიტანა, ეს კარგია. ეხა ვიცდები რომ გაჯეტი გავაჯეშე და სუპერი ჩავაგდო, მაგრამ ავაცილე გაჯეტი, მაგრამ სუპერი გავარტყე, კაია. მოდი ავიღებ ამ რაღაცას და გავხდები ეს რა ბრავლერი არ ვიცი, მაგრამ საკმაოდ ძლიერი ჩანს. აქ გამექცა მიკო, მოდი გრიფზე გადავალ, არა გრიფიც გამექცა. აქ აუ არანაირად ავაცილე. აუ ძალიან ბოტი ვარ იმენა. მიდი გაიტანე. გაიტანე გოლი. გოლი გაიტანე. რას შვები? რას შვები? რას შვები? აუ ვაიმე რენდომები. მიდი გოლი რას შვები ემს დავადის იქ. ო მე მომაგდო კაცი იმენა. დებილია იმენა. მიდი გავარტყი, მოკვდი, მოკვდი. აა მოვკალი. კაი რიკო, იმედია გოლს გაიტანს. თუ ვერ გაიტანს რიკო. ვერა, მოდი კლენსი. აქ ერთ მიკო. ემზი, ეხა მოდი სუპერ არ შევინახავ ცოტა ხნით. აი ეხა ჩავუგდებ. მოიცა ეს ჩავუგდე. ო, კაი სუპერი იყო. აქ ჩვეულებრივ გავიტან სუპერთ. სო ეგა. მოდი გადავიდეთ შემდეგ ხელზე. მოკლედ დაიწყო შემდეგი ხელიც. შემოვედით. ეს სპაიკის სკინი მართლა კაია, იმედია მოვიგებთ, მაგრამ მორტისი ყავთ, რომელიც მე მალე ძალიან მარტივად მომკლავს. როგორც აი გადავრჩი. მთავარი ახლა გოლი გავიტანოთ, ჩემ მეტი არაფერი არ დაგვჭირდება. ცოტა ხანი მოდი დავიხლები ბუდქებში, მერე სტუ მყავს და ეს გოლი გავახო. არა, არ გადავრჩით, გადავრჩით, გადაგდებულთი, კაია. ეხა გავჯდები და მოდი ვეცდები რომ გოლი გავიტანოთ. სპაიკი მეთქი ქრო მოკლეს. ახლა დავუცდი რომ გაჯეტი გავაშიშო. გამოდი, მიდი, გამო. არ გამოდის? აი გამოვიდა, მაგრამ აგი აღარ ახლა გონი ხა მეც მოკლავს. აი ძალიან ცუდი. არა, გონი დაინამაიკი აღარ მჭირდება და სხვა იმით ვითამაშ სხვა ბრავლერით ვითამაშ. გადავაგდებ გოლს. არაფერი ესე არ გამოვიდა, ესე ეს მომკლავს. წავიდნენ, ახლა ეს გადავაგდებ და ესეც გოლი. ოი, ვერ გაიტანა გოლი? ვერ გაიტანა. რა ბოტი ჩანს. კაი, მე ვიდე ახლა მოხმარა. ეს ხა იმიტომ რომ დაინამაიკით ვარ და რომელი მორტისი ვერ მოყავს დაინამაიკის მოთამაშეს, როგორ? წავიდეთ. Defeat. კარგი, მოდი გადავიდეთ შემდეგ მაპზე. დავიცადოთ ეხა, სანამ დაიწყება და ნახოთ, ისე მორტისი, კოლეტი და ბიბი ყავთ. მეც მორტისი ავიღე. ვიფიქრე რომ ანუ რადგან ბროლ-ბროლია მაინც ყოველ შემთხვევისთვის ავიღებთ ხო. მაგრამ თამაში საერთოდ არ წამივიდა, რამდენი ხანია მithამაშეთ რა. აქ მიმაძაღლეს. კორდელიუსიც მოკლეს და პოლიც გავიდა. ძალიან ცუდია. მოდი აქ ეხლა მთავარია რომ. Unpredictable Gumbo. რაღაც მივიღე აქ რომ მივიღეთ ამას coin-ი და სამში ხო აქ ამან Blame handler reporting for duty. ეხლა ამან მივა. ვაიმე, რაღაც დიდი ხანი გაჩერდე, მგონი რაღაც კაია. მგონი რაღაც კაია. მე დიდი ხანი გაჩერდე, არ მინდა, მოდი გადავიდეთ ფილებზე. My magic's thicker than gumbo. მგონი მიტარეთ. Let's go. ხო, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, გთხოვთ ერთი ლაიქი ავიღოთ და შემდეგისაც დავდეთ. ნახვამდის.